მოვითხოვთ, მივიღოთ პასუხი, ოღონ და არა დაპირება. მივიღოთ პასუხი კონკრეტული, როდის აპირებს ხელისუფლება ჩვენთვის კომპენსაციების დარიგებას. ერთ წელზე მეტია უკვე, რაც ვიღებთ, რომ გადავიდა ჩვენი კომპენსაციების მიღების საკითხი მეორე ეტაპზე, მესამე ეტაპზე, მაგრამ როდის დაიწყება ეს არ ვიცით. ჩვენ გვესმის, რომ შიგადაშიგ ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები იღებენ ოღონდ ჩუმად. დაგროვდა ხელოვნად გაყოფილი ოჯახების რაოდენობა. მიმდინარეობს კომისიური წესი თითოეული ოჯახის შესწავლა, აქტუალური განსხილებებს სამინისტრო ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან ერთად მუშაობს ამ საკითხებზე. მას შემდეგ, რაც თითოეული ოჯახი შევისწავლდა ჩვენი ვალდებულება, დადგინდება ეს ოჯახის ეკუთვნის დახმარება სახელმწიფოსგან, ისინი მიიღებენ $10,000 ეკვივალენტის თანხებს ლარებში, ან მიიღებენ კოტეჯს ან საცხოვრებელ ფართს ახალ ჩასახლებში, რომელიც 38 ჩასახლება გვაქვს ამჟამად საქართველოში. ეს პროცესი დამთავრდება, ეს პროცესი გაგრძელდება წლის განმავლობაში და მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს ხელისუფლება თავის პასუხისმგებლობას თავს არ აგდებს ამ მიმართულებით.